დაუმარცხებელი ქართველი მებრძოლი და მომავალი ვარსკვლავი, გიორგი ფოლადიშვილი, იგივე ფოლადა, ალბათ მას უმეტესობა გამას ორგანიზაციიდან იცნობს. მან იქ საკმაოდ დასამახსოვრებელი ბრძოლები და რამდენიმე დაუვიწყარი მომენტი აჩუქა გულშემატკივარს. მაგრამ ახლა მის MMA კარიერას შევეხოთ. სამი მოგება, ნოლი მარცხი, სამივე საბმიშენი. პირველი ორი ბრძოლა მან საქართველოში, ჩემპიონთა აკადემიაში ჩაატარა და ორივე გილიოტინით დაასრულა. შემდეგ იყო უკვე ქვეყნიდან გასვლა, 22 ნოემბერი 2024 წელი, საკმაოდ პრესტიჟული ტურნირი, სადაც გიორგი ფოლადიშვილი დომინანტურად იგებს და ბოლოს მახშობელად ასრულებს ყველაფერს. სამი მოგება, ნოლი მარცხი. გიორგი ფოლადიშვილი შეგახსენებთ, რომ გამაში დაბრუნდა, რამდენიმე დღის წინ მან ბრძოლა ჩაატარა, შედეგს ვერ ვიტყვი, ჯერჯერობით ბრძოლები არ დადებულა. ფოლადას წარმატებებს ვუსურვებ კარიერის ნებისმიერ ეტაპზე, მე მას პირადად ვიცნობ და შემიძლია გითხრათ, რომ ის როგორც სპორტსმენი, ასევე ძალიან კარგი პიროვნებაა. წარმატებები, გამოიწერეთ არხი, დაწერეთ კომენტარები.